აკონტროლეს შენი მთავრობა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის დისკუსია გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებმა ორგანიზატორებთან საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის არსებული კომუნიკაციის პრობლემები განიხილეს და ამ კუთხით არსებული ვითარებიდან გამოსავლის გზებზე იმსჯელეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ხელისუფლება არ უზრუნველყოფს საქმიანობის მაქსიმალურ გამჭვირვალობას, საზოგადოება კი თავის მხრივ პასიურია. ჩართოს გადაწყვეტილებების მიღებაში. შეხვედრის ორგანიზატორი თავისუფლების განვითარების ინსტიტუტია პროექტი მიზნად ისახავს საზოგადოებას გააცნოს სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების ინტერნეტ რესურსების გამოყენებით მართვის შესაძლებლობები და ამ გზით ასევე გაუმჯობესოს ხელისუფლების გამჭვირვალობა. მთავრობის მხრიდან რაც პრეზენტაციაშიც იქნება აღნიშნული, უნდა იყოს ინფორმირება მაქსიმალურად თავის საქმიანობის გამჭვირვალობა და ასევე საშუალება იმისი, რომ მოქალაქესთან გაიაროს კონსულტაცია საკითხებზე, იმიტომ რომ ის არის მთავარი სერვისის მიმწოდებელი და ეს სერვისი უნდა გაუმჯობესდეს. მთავარი თემა გარდა დისკუსიისა, ვთქვათ, პროექტის, რომელშიც მიმდინარეობს ეს დისკუსია, ეხება ელექტრონულ ჩართულობას, თუმცა გარდა ელექტრონულისა, თუ რეგიონებს შეეძლოა იყოს ვებგვერდები, მუნიციპალიტეტების და ასე შემდეგ, მაგრამ არ ქონდეს მისაწვდომობა ინტერნეტის. ამ შემთხვევაში სხვა მხრივ, სხვა მექანიზმების საშუალებით მოცადოს, რომ მოიყვანოს თავის ხდომებზე და ვთქვათ, შეხვდეს და ეს პრობლემა არსებობს მოქალაქეების პასიურები არიან.